სოფლის მეურნეობაში გამოიწვია ამ ყველაზე მნიშვნელოვანი დარგის დაბრუნება საქართველოში. და დღეს, 6 წლის შემდეგ, ჩვენ შევძელით, რომ ეს დეფიციტი შემცირებული არის 300 მილიონამდე. და ეს არის უზარმაზარი წარმატება. ჩვენ შევამცირეთ დეფიციტი სამჯერ. და დღეს, როდესაც პოპულაცია შემცირებულია, ჩვენი მოვალეობა, რა თქმა უნდა, არ მივეცეთ ყბობას გამარჯვებით და გავაგრძელოთ ის ღონისძიებები, რაც საბოლოო გამარჯვებამდე მიგვიყვანს. ეროვნული პოლიტიკა და ზუსტად თანამედროვე პოლიტიკის შედეგად ჩვენ იქცა აზიური ფაროსანა საქართველოში ეს იყო. ფაროსანას საფერქის შესამცირებლად. წელს გვაქვს შედეგი, როდესაც ფერმერთა ასოციაციაში გაწევრიან და დაახლოებით 10000-მდე ფერმერი, მათ მიიღეს შესაბამისი წამლობის სქემა, ჩაატარეს ღონისძიებები და ყველანი ვხედავთ, რომ შედეგი სახეზია და მომავალი წლისათვის ალბათ ჩვენ დაუბრუნდებით იმ ნიშნულს, რაც 4 წლის წინ ჰქონდა. წელს ძალიან კარგი შედეგი მივიღეთ. მე მინდა მოსახლეობას მადლობა გადაუხადო იმ აქტიური თანამშრომლობისთვის, რაც როგორც ისინი ჩაერთნენ, თანამშრომლობენ. თავი არის, რომ მიღწეული შედეგით არ ვიყოთ კმაყოფილები და გავაგრძელოთ თხილის მოვლა პატრონობა. ჩვენი ქვეყნის, არა მხოლოდ სოფლის მეურნეობის, ბოლო წლების მნიშვნელოვანი გამოწვევა იცით, რომ აზიური ფაროსანა იყო. მე შემიძლია დღეს თქვა, რომ დიდწილად ეს გამოწვევა არის დაძლეული, იმიტომ რომ ჩვენ ვაფასებთ 2018 წლის შუალედურ შედეგებს, თხილის მოსავლის აღებას და იცით, რომ თხილი უმნიშვნელოვანესი სასოფლო სამეურნეო კულტურაა დასავლეთ საქართველოში. დიდწილად თხილის მოსავალი იყო დაზიანებული და დაზარალდებოდა თხილის სექტორი აზიური ფაროსანას გამო, მაგრამ ჩვენ საუბრობდით, რომ თხილის სექტორში ჩვენ ქონდა სხვა გამოწვევების და სხვა დაავადებების და მასთან ბრძოლაც იყო ჩვენთვის მნიშვნელოვანი ამოცანა, ამიტომ პარალელურად დაიწყო თხილის გადარჩენის სახელმწიფო პროგრამა, რომელიც განხორციელდა ფერმერთა ასოციაციასთან ერთად. ჩვენ ფერმერებს გადავეცით საწამლი აპარატები, დააფინანსეთ ტრეინინგები, ჩვენ გამოყავით სპეციალურად მომზადებული 60 აგრონომი, რომელიც წლის განმავლობაში მუდმივად მუშაობდა ჯგუფებთან და შედეგად ჩვენ მივიღეთ ერთ-ერთი საუკეთესო მოსავალი 2019 წელს თხილის კულტურაში, რომელიც ბოლო წლებში ჰქონდა. რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ეს ღონისძიებები მიმდინარე წელსაც.